Apollo სახელმწიფო საკუთრება. Ასეთი იყო კინოთეატრ Apollo-სთან გამართული აქციის მთავარი მესიჯი. Აქციის მონაწილეები საქართველოსში ყველაზე ძველი კინოთეატრის შენობის სახელმწიფოსათვის დაბრუნებას მოითხოვენ. Apollo-ს შენობა 2002 წელს კერძო საკუთრებაში გადავიდა და ამ დროისათვის ისევ იყიდება. Აქცია თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალის კინოხელოვნების ცენტრის პრომეთესა და თბილისის ჰამქარის ორგანიზებით თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალის დაწყებამდე 9:30 საათით ადრე გამართა. რა თქმა უნდა, კერძო ფლობელი ამძეგს არ გაანადგურებს, ეს გამორიცხულია და არც დაინგრევა, არც გაუქმნება და შეიძლება აღდგეს იმ პირვანდელი ფორმით, როგორც იყო აშენებული, მაგრამ თავი ჩვენთვის არის მაინც რომ ფუნქცია დაუბრუნდეს თავის. ვითხოვთ რომ სახელმწიფომ გამოისყიდოს ეს კულტურული ძეგლი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ამ სახელმწიფოს კულტურისთვის და დაუბრუნდეს პირვანდელი სახე.